ჰაიტის ხელისუფლებას მიწისძვრის დაზარალებულთა დროებითი ბანაკები დედაქალაქის ჩრდილოეთ ნაწილში გადააქვს. ათასობით ადამიანმა თავშესაფრის ტერიტორია რამდენიმე დღეში უნდა დატოვოს. ევაკუაცია მას შემდეგ გახდა აუცილებელი, რაც ცნობილი გახდა, რომ თავშესაფარს მეწყერის ჩამოწოლა და წყალდიდობები ემუქრება. საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების თქმით, ამინდის გაუარესება განსაკუთრებით მძიმედ ბავშვებზე აისახება. ამასთან ერთად ვრცელდება ინფორმაცია, რომ ახალ ბანაკებში ცხოვრების პირობები უფრო კომფორტული იქნება. ჰაიტიზე იანვარში მომხდარი მიწისძვრის შედეგად 200,000 ადამიანი დაიღუპა. მილიონზე მეტი ჰაიტელი კი უსახლკაროდ დარჩა.